სმაილ, დაკეტე კარები, რომ არავინ არ შემოვიდეს. კარგი. კარგი სმაილ, მალე გააკეთე, არ მინდა იანას შევხვდი ასე მახინჯი. ბრაუს, რას გააკეთებდი ჩემს გარეშე? ყველა მაგიური ჯოხი აქ მაქვს, რომ მოგაწესრიგო. სმაილ, მიდი, მალე ვერ ვუყურებ ჩემ თავს. ყველაფერი იქნება ახლა. მოკლედ, ეს თვალისთვისაა, კანს ატენიანებს და სისხლშაქცევებს აშორებს. ხო, მე მაქვს სისხლშაქცევები. სმაილ, და ეს რისთვისაა? ეს შენთვისაა, შენი ტუჩები ძალიან მშრალია, ბევრს კოცნი. სერიოზულად? მშრალი? სმაილ, და ეს ბრჭყვიალები რატომაა? გოგოებისთვისაა? ეს მოსაშორებელი მასკაა და ჩემთვისაა. ისე ჩაინიშნე, რომ ჰიგიენური ტუჩსაცხი გამოიყენო, თორემ ტუჩები გაგიშრება. აჰა, სმაილ, მიდი გამიკეთე ყველაფერი ახლა. ჯანდაბა იანა, ეს გაიგე? ხო, აქ უნდა გამოიყენონ ყველაფერი, რა უცნაურია. არა, იანა, მათაც რცხვენიათ საკუთარი გარეგნობის ისევე როგორც ჩვენ. ხო, თან გაიგე, ჰიგიენურ ტუჩსაცხსაც იყენებენ. ხო, ძალიან კარგი. კარგი, ბრაუს, გინდა დალურჯებები მოგშორდეს? აჰა. ვაუ, ცივია. კიდევ ერთი. მიდი, კარგად დაადე, რომ ყველა ჩალურჯება მომშორდეს. მაშინ ჩუმად იყავი, მეც უნდა მოვწესრიგდე. ჰეი, და ტუჩებზე? ჩემთვის მინდოდა გამომეყენებინა, მაგრამ მეგობრისთვის არა უშავს. სულ ესაა, 15 წუთი. ჰეი, რანაირად უნდა ვილაპარაკო? ბრაუს, ჩუმად იყავი, ნიღაბი უნდა გავიკეთო. დიანა, არ გაიცინო, თორემ გაიგებენ. დაინახე ბრო ასტი თავისი ნიღბით და ტუჩებით. ჰა?